Moda, moda, moda. Vint varum tbilisshi chatsma ar uart. An modis sferos mimart interesi mtsiria. Nuratsukatsravat. Tu tslebis tsin imazev daobdit rom Georgian Fashion Week-sa da Tbilisis modis kvireuls shoris ert-erti unda darchaneliqo. Amjerad artsebul kvireuls konkurentsias Mercedes-Benz-is Fashion Week-i gauzebs. Ertkviriani ghonisiaba tavis tavshi ramondanime mimartulebas. Mat shoris Binext saertianebs. Daketqvit imasats rom modis moqarulebamde amukanasknauma kartveli dizaynerebi mokhibla. Ივენთის ლაინაპი საკმაოდ შთამბეჭდავად გამოიყურება. ალბათ დაგვეთანხმებით, რომ ეს სოფოჭყონიას მრავალწლიანი გამოცდილების დამსახურებაა. საერთოდ მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ჩემ ყველა პროექტს საზღვარგარეთ ვაკეთებ ბოლო რამოდენიმე წელია, კერძოდ პარიზში, დიდხანს არ ფიქრობდი, რომ საქართველოში რამის გაკეთება საერთოდ მიიღirdა, ანუ ღირდა ესეთი პროექტის. რომ არა Mercedes-ის, აი ეს Mercedes-Benz Fashion Week, რომელიც გლობალური ბრენდია, მთელ მსოფლიოში ტარდება, ეს ბრენდია, ეს არ არის ღონისძიება, ეს არის მთელი ფილოსოფია, ეს არის მთელი სულ სხვა მიდგომა მოდის სამყაროს ნაწილი ხდები და ეს ცხოვრების სტილი ხდება უკვე მარტო მონაწილეებისთვის არა, ვინც ესწრება იმ ადამიანებისთვისაც. ჩეხება დიზაინერებს. უკვე გასულ სეზონზე ვიცოდით, რომ დათუნა სულიკაშვილი თბილისის მოდის კვირეულს გამოეყო. დიზაინერმა მაშინ საკუთარი კოლექცია Art Georgia-ს ფარგლებში წარადგინა. ამჯერად სულიკაშვილის ეულ მოდას Mercedes-Benz-ის კვირეულის ფარგლებში შევაფასებთ. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ეს, რომ ტარდება Mercedes-Benz Fashion Week-ი. აქედან გამომდინარე, ანუ Mercedes-ი უკვე განახობს ხარისხზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მიხარია. ასევე რატომღაც გამოვიდა ისე, რომ ხსნია Mercedes-ის მოდის დღეებს და ფიქრობ, რომ უფრო მეტად საპასუხისგებლო არის და უფრო მეტად ნერვიულობ, თუმცა ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და ძალიან გრანდიოზული გახსნა იქნება. ეს არ ამხელს, მაგრამ იმაში გამოგვიხდა, რომ ტრადიციულად ჩვენების ლოკაცია განსხვავებული და განსაკუთრებული იქნება. რაც ეხება მიზეზებს, ამბობს, რომ საკუთარი თავი თბილისის მოდის კვირეულის ფარგლებში ამოწურა და ახალ შანსს პირველივე შესაძლებლობის თანავე ჩაეჯიდა. ვფიქრობ, რომ პირველ რიგში სიახლეა. Mercedes-ი უკვე ძალიან საინტერესოა და სოფლიო ბრენდია და რაც პირველ რიგში ყველაზე დიდი ინტერესი მონაწილეობის არის ეს და ვფიქრობ, რომ უფრო მეტი შანსი და უფრო მეტი წინსვლები იქნება. ისთვის ემზადება თენგის სეფიაშვილიც. მოქანდაკე, რომლის ნამუშევრებიც გასულ წელს Art Georgia-ს ფარგლებში გავიცანით, ამჯერად თავს მრავალწლიან შემოქმედებას ერთად მოუყრის და Expo Georgia-ს ტერიტორიაზე რამოდენიმე ინსტალაციას წარმოადგენს. საკმაოდ დიდი სივრცე აქვს Expo Georgia-ს ტერიტორია და რაღაც უფრო სერიოზული კონსტრუქციები მოითხოვა ამანდა. არტი ყოველთვის ისიც არტია, მოდაც და მხატვრობაც და ქანდაკებაც არტია, იმიტომ რომ მე არ ვხედავ, რომ ძალიან გაყოფილი უნდა იყოს. ყველაფერი მაინც ხელოვნება ერთ იმას სივრცეში იკრიბება, ის მუსიკაც იქნება, მხატვრობა იქნება, მოდელი იქნება, მაინც ერთი მგონია. სწორედ თენგის სეფიაშვილის ინსტალაციებით გაიხსნება Mercedes-Benz-ის მოდის კვირეული. მამის გამოფენას კი დიზაინერი ქალიშვილი ნინო სეფიაშვილი გააგრძელებს. გარდა ამისა, რამოდენიმე დღის განმავლობაში Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის სტუმრებს ათობით ქართველი დიზაინერის შემოქმედების დათვალიერების საშუალება ექნებათ. პროექტში კიდევ ორი პროექტი გვაქვს. ეს არის Binext-ის კონკურსი, რომელიც კონკრეტულად დამწყებ დიზაინერებს და არა მარტო ჩვენ პრიზები გვაქვს უკვე იმ დიზაინერებისთვის, ვინც მონაწილეობენ, ბრენდები, ვისაც უკვე თავისი განუ რაღაც გამოცდილება აქვს და ბრენდები, ამიტომ ისიც კატეგორიებად გვაქვს დაყოფილი. Binext-ი ჩემი მიზანი იყო, რომ ეს შექმნილიყო ერთგვარი ესეთი ბრენდი ყოფილიყო, ესეც მსოფლიო მოდის რაღაც ნაწილი გამხდარიყო და ამის ვმუშაობთ ამ მიმართულებით, აი ყაზახეთში უკვე გვაქვს ჩვენი წარმომადგენლობა. ერთკვირიან მოდურ აურზაურს ავთანდილი დააგვირგვინებს. დიზაინერი, რომელიც მრავალწლიანი თანამშრომლობის შემდეგ თბილისის მოდის კვირეულს პირველად გამოაგლდა, შემოდგომა ზამთრის კოლექციას Mercedes-Benz-ის კვირეულის ფარგლებში გვაჩვენებს. გარემოს ცვლილება მის კოლექციაზეც იმოქმედა. ამბობს, რომ ამჯერად თაყვანისმცემლებს ექსპერიმენტს წარუდგენს.
მიხარია, როცა ახალი კვირეული გაჩნდა ქართულ ბაზარზე. Mercedes-Benz Fashion Week-თან მსოფლიოში აკეთებს წამყვან კვირეულებს, ის ძალიან სერიოზული ბრენდია და ჩემთვის მნიშვნელოვანია ახალი პრესა, ახალი სივრცე, ზოგადად ბიზნესის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია გამართლებული ნაბიჯების გადადგმა. მივიღებ მონაწილეობას, ხურავ კვირეულს და ასევე განსხვავებული ლოკაცია მექნება. Абсолютно ცხანერ ქალს თავაზობ. აი რამდენიმე წლის წინ არ გავრისკავდი. Და მე ვფიქრობ, ეხა მაქვს იმის უფლება, რომ ცხანერი ავთანდილი წარდგეს. ბაერების, მაყურებლის და პრესის წინაშე. კოლექციაში ავთანდილისეული ხაზი ისევ გაგრძელდება, თუმცა ბოლოდროინდელი ინსპირაცია რაღაც ახლიც და განსაკუთრებული შეცვალა. ცნობილი დიზაინერის ექსპერიმენტს Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის ბოლო დღეს შევაფასებთ, თუმცა იმასაც დავწერთ, რომ განურჩევლად მოდის კვირეულისა და ლოკაციისა ავთანდილის შემოქმედება ყოველთვის დიდ მოლოდინს იმსახურებს. ჩვენ კი ის ხადაგრჩენია 7 დღიანი მოდური აურზაურის დაწყებას დავალოდოთ და კრიტიკული თუ საიმედო დასკვნები კვირეულის ბოლოს გავაკეთოთ. Without form and void.